გეტვინო. იო, რა ბედნიერი სახით. აი, გავიმზადე და იქეთ ვწევდი დროს, რომ რაღაცნაირად ტვინი დამეჯერებია, რომ მეჭამა და აი მაინც ვერ შევძელი რა და ასეთი რაღაცა მოიფიქრა, პასკა გამოიღო, კაი უგემრიელესი პასკა გუშინო გავაცხელეო, ესო ცოტა შევათბეო მიკროტალღურში და როგორც ახალ-ახალი ისე იყო და აბა ტვინო, პასკის ხათრით. სხვათა შორის გაცხელებამდეც გათბობამდეც იდეალური და გემრიელია, მაგრამ მე ჩემს გაკეთებული პასკაა ხა, ხო რაღაცა სასწაულებს აკეთებს. ცივად ამგრილა. მქონდა ეხლა და გუშინ რაღაცა მომინდა და მიკროტალღურში აი ერთი წუთიც არ შემიდია, უბრალოდ ესე შედო, ისე გაფუფულდა, გაფუშფუშდა. მე ცხელი პასკა მიყვარს, ახალი გამომცხვარი და ესე იყო და ეხლა გიო მაგის ხათრით ჭამს, რომ აბა გიო მაგას თუ ბოლომდე შეჭამ, მელე პასკას დაგაყოლებინე. აი დამთავრდება. ო, მე სწორ კვებაზე რო ვარ, ცხელი პასკა კაია. კი, სწორად უნდა ცივი არ შეიძლება. ღამის 12 საათზე წუღელა. არა, ხანდახან მოჯნა შეიძლება. აგერ დღეს ხო ვიტანჯებით, წამაგიეროთ. მმ.